კიდევ ერთხელ დილა მშვიდობისა, დაგიბრუნდით და როგორც ხედავთ, ესე ლიზამ მოგვართვა უკვე ყავა. შენც მოდი ჩვენთან აქა, მოდი ჩაგვისკოპდი შუაში. იმიტომ რომ შენ მაინც სიმართლეს ლაპარაკობ. ქვემოთ ნარდი დავინახე. აზარტული თამაშები გიყვარს? მხოლოდ ნარდი და ბანკო. რამდენად რისკიანი ხარ? არ ვარ რისკიანი. ყველაზე სპონტანური გადაწყვეტილება და ესეთი უცნაური ნაბიჯი რაც გადაგიდგა. უცებ პრინციპში არაფერს არ ვწყვიტავ, რაღაცა ბევრს ვფიქრობ. ჰოროსკოპითაც რა ხარ ზოდიაქით? ზოდიაქოთი ვარ ქალწულის და სასწორის საზღვარზე და ძალიან ბევრი მაქვს სასწორისგან ნაბოძები. აქედან გამომდინარე, აი სულ რაღაცა მერყეობ, სულ ხო, ანუ ასე ადვილად ვერ ვიღებ გადაწყვეტილებას. სამოსს როგორ არჩევ დილით? ლიზას თუ ურჩევ, შენთვის თუ ირჩევ, წინა ღამეს თუ ამზადებ? არა, წინა ღამეს არა. წინა ღამეს არა, მაგრამ მირჩევნია ხოლმე რომ მე ჩავაცვა ლიზას, ვიდრე ჩააცვან ბებიებმა. რა ვიცი, ესე მირჩევნია, იმიტომ რომ ზოგჯერ ხო, აი ზოგჯერ ისე ხდება, რომ არ მომწონს მათი შემოსილი ლიზა, ხო. ბრენდებს მნიშვნელობა აქვს ტანსაცმელს? ზღვაში. იცი რა არის, პრინციპში ვარჩევ იქიდან გამომდინარე, რამდენს იწონის ჩემი ჯიბა. მე მგონი ლიზა დავაგვიანეთ სკოლაში. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან გეზარება და გააგრძელებ ეგ კითხვის გადაღებას. წამოდედი, წამო. ჭკვიანად, ეხლა კარგად ისწავლე. კარგად ისწავლე, ჩანთ აიღე, წადი. წიგნები ჩავაგე ყველაფერი? კი, აღარ აქ. პაკა პაკა. კარგად. რისი კეთება გიყვარს, ზოგადად? ალბათ ისევ მაინც ჩემი საქმის და ძალიან სამწუხაროა, რომ აქ რაღაცა მაინც პასიურად ვარ. რას არ გააკეთებ არასდროს? ადრე ვიყავი, არ ვიცი ასაკის ბრალი იყო თუ რისი ბრალი იყო, ადრე მქონდა რაღაცა ჩემი ესეთი ლოზუნგები მქონდა ხოლმე, რომ ეს არასდროს არ დამემართება მე, ეს არასდროს, ამას არასდროს არ გავაკეთებ, ამას არასდროს არ ვიტყვი და მივხვდი, რომ შეიძლება ყველაფერი მოგივიდეს, ყველაფერი რაც შენთვის მიუღებელია, შეიძლება ისეთი სიტუაცია დაგიდგეს. ნუ ეხლა რა თქმა უნდა მე არ ვამბობ ბოროტებას და რაღაცა ცუდის გაკეთებას ვიღაცისთვის, მაგრამ აი ესე ვერ გეტყვი, რას არ გავაკეთებდი, არ ვიცი. აი მომღერალი რო არ ყოფილიყავი, რა პროფესიას აირჩევდი? ძალიან მომწონს მოცეკვავის პროფესია. ძალიან. ოღონდ ეხლა არ ვამბობ, რომ მე ეს შემილია ისე, რომ აუცილებლად მოცეკვავე ვიქნებოდი. ძალიან მომწონს. არ ვიცი, რო არ ყოფილიყავი მომღერალი, არ ვიცი. ვერიკოს დილაც გავიგეთ როგორი იყო და ჩვენ ეხლა გავაგრძელებთ ყავის მას, თქვენ კი გემშვიდობებით. ნახვამდის.